რამდენიმე ფაქტორი იყო 21 საუკუნეში, რამაც გამოიწვია დიდი ცვლილებები. ჯერ მოდით ეს ვთქვათ, რომ ორი ტიპის ენერგია არსებობს. ერთი არის ინფრასტრუქტურაზე მიმული, როგორც არის მილსადენებით მიწოდებული გაზი და ელექტროენერგია, რომელიც უფრო ესეთ მონოპოლიურ ძალას აძლევს, თუ კი ეს წამყვანი მიწოდების წყაროა. მეორე არის უფრო გლობალური ბაზრები, მაგალითად ნავთობის ბაზარი არის გლობალური ბაზარი, სადაც შენ შეგიძლია ნავთობი იყიდო ნებისმიერი ადგილიდან, ეს ნაკლებად არის პრობლემა. და ენერგეტიკული ზეგავლენის საფუძველს და ბერკეტს პირველ შემთხვევაში წარმოადგენს აი ამ ინფრასტრუქტურის ფლობა, თუ კი ეს მონოპოლიური მომწოდებელია, აი რასაც რუსეთი აკეთებდა მაგალითად ევროკავშირის მიმართ. მილსადენების გაზი იყო მთავარი წყარო გაზისა, რუსული გაზისა, ამიტომ იმ გაზის გადაკეთვა შედარებით ადვილია.